არის ჩამონათვალი პირველ მუხტში. მე არა ვარ იურისტი და შესაბამისად ვერ ვისაუბრებ, მაგრამ მე როგორც გავეცანი და როგორც იურისტებისგან ვიცი, ჩამონათვალში სადაც რასობრივ, ეთნიკურ, რელიგიურ უმცირესობებს ჩამოთვლიან, დამატებული არის სექსუალური ორიენტაცია და გენდერული იდენტობა, რომელიც საერთოდ არ გვხვდება საქართველოს კონსტიტუციაში და საკანონმდებლო ნორმებში. ეს არის დამატება და ასევე ეს დამატება ეწინააღმდეგება საქართველოს კონსტიტუციას და რამდენიმე ხნის წინ მიღებულ იმ გადაწყვეტილებას, რომლითაც ოჯახი არის მხოლოდ და მხოლოდ კაცსა და ქალის ერთობა. ამასაც ეწინააღმდეგება ძირეულად ეს ტერმინი. ასევე ეს ტერმინი, მაგალითად, სექსუალური ორიენტაცია პირდაპირ გულისხმობს შეჩვევას იმისა, რომ ეს არის ჩვეულებრივი უმცირესობა, მაგალითად, ისეთი როგორც არის რელიგიური უმცირესობა და ჩვეულებრივ ბუნებრიობასთან შეჩვევას, მაგალითად, როგორც არის კანის ფერის განსხვავება. რაც რა თქმა უნდა მიუღებელი არ არის. ეს არის აბსოლუტურად დაუშვებელი. ამას თუ მიიღებ, მაშინ შეიძლება ერთ კესენთა ქორწინებაზეც ჩვეულებრივ ვისაუბრო, რაც საერთოდ ლაპარაკობაც არ არის. მძიმე ჟამით დგას საქართველოში ის პერიოდი, რომელიც სამწუხაროდ გაიარა ბიბლიურად ერმა, ეს მომენტი დაგვიბრუნდა. როდესაც კაიაფა იყო იმ პერიოდში, ამ დროს მაცხოვარი დაიბადა, მაგრამ საკუთარმა ხალხმა გვარზე აჩენს. ის მომენტია დღესაც, რომ ძალიან ბევრი არის სამწუხაროდ კაიაფები და იუდა ისკარიოტელები, რომელიც მისი სული მხოლოდ არის ანგარებაში და მას არ აინტერესებს უმთავრეს, რომ ეშმაკი როდესაც რაღაცას გაკეთებებს, გაიგე იმას ბოლომდე შეგასრულებს. არავინ მართავს, რომ ეს პატარა და всё, მე უკვე დანარჩენი ასე ვთქვათ აგვცილდება. პირიქით გამრავლდება ეს ცოდვა, ვინაიდან ბოროტს ეს სულს და ადამიანმა თუ ნება აღასრულა, მაშინ ეუნება და დამონებული იქნება. ამისაც მოგვეცემა საჭირო, სასტიკი საჭირო, რომელიც მხოლოდ დიდი სინანულიდან გამომდინარე გამოისმით. ასეთი ადგილი იყო დავით მეფშალმუნის მიმართ. როდესაც საკუთარი მეგობრის მეუღლე მოიყვანა, თორე ამასაც უკვე მას სასჯელი მიანიჭა. ეს იყო უბრალოდ, რომელსაც ბუნებასთან შესაბამისი ცოდვა იყო. ბუნებასთან შეუსაბამო ცოდვა არის უმძიმესი ცოდვა, რომელიც ასეთი ადამიანი იყო ჩაკეტილი და დამჭყროული პირდაპირ მნიშვნელობით. მასთან არ შეიძლება, რომ დიალოგით არ შეიძლება. თუმცა უფალზე დიდი, რა ქვია, ჰუმანური ადამიანი ვერავინ ვერ იქნება. უფალი ბრძანებს და უფალი რასაც ბრძანებს, ის უნდა აღასრულოს. ვინ ჩვენ ადამიანები ვართ, ჩვენ ვართ სუსტები. არც გაზდა შეგვიძლია და არც აღდა შეგვიძლია. უფალმა თუ არ დაგვესმო. და ესა უბედურება, რომ უფლის გარეშე გაიგე ვაკეთებთ, რომელიც აღდასული თომ უწოდებთ ადამიანს და გაზდას უწოდებთ. არც გაზდილია და არც აღდილი ეს როდელი სოფლი. როდესაც ერის 80% არის უმუშევარი, მილიონნახევარი არის ქვეყნიდან გასული სარჩოსაბადებლის საძებნელად, იქ ფაქტიურად მონურ მდგომარეობაში უწევთ ხალხს შრომა. როდესაც თითქმის აგერ ავტობანამდე ჩამოიტანა რუსეთმა საზღვარი, ესე იგი არავინ არ ამბობს იმაზე, უბრალოდ ტელევიზიებში ფიქსირდება ის, რომ აი იცით რუსებმა კიდევ ერთხელ გადმოწიეს მართლმხარდლებით საზღვარი და როდესაც ესე იგი სამარცხვინო ჩვენი ტელევიზიები აჩვენებენ იმას, რომ საკუთარი ხელით როგორ ანგრევს ქართველი ადამიანი სახს იძულებით, იმიტომ რომ ხელისუფლება არის უნარო და 80% ფაქტიურად არის დისკრიმინირებული ამ უნარო ხელისუფლების მიერ და აი ამ დროს ესე იგი არის დისკრიმინაციულ კანონზე საუბარი, სადაც უკაცრავად და ესე იგი ვიღაცასთან დაწვეს თუ არ დაწვეს, აი ამაზეა საუბარი. აი ეს რატო არ შედის? აი ეს საკითხები ჩვენ რაზეც საუბრობთ ახლა. ეს არ არის დისკრიმინაცია ადამიანებისა? დისკრიმინირებული არ არის ის ადამიანი, რომელიც ქუჩაში ზის, აი გარემოვაჭრეებს რო უწოდებენ, ზის იმიტომ რომ გადაარჩინოს საკუთარი ოჯახი, მიდის პატრული იქა და ფაქტიურად ართმევს თავის პროდუქციას, ის არ განიცდის დისკრიმინაციას ხელისუფლების მიერ. და დისკრიმინაციაა ის, რომ ვიღაცა უზნეოები გამოდიან აქ და ჩვენი მომავლის გარკვნა უნდა და იმათ უნდა მივცეთ უფლებები. ეს არის უბრალოდ მარაზმი ქვეყანაში. ეს არის ჩვენი აზრი რა. ბავშვებო, მოდით და მე მოვედი აქ ჩემი 3 შვილით, მეოთხე შვილი პატარა არის და უბრალოდ ვეღარ მოვიყვანე ასაკიდან გამომდინარე, რომ დავიცვათ ბავშვების მომავალი რა. ჩვენ თაობას
აი ვერაფერს ვერ უზამენ აზროვნებაში და ვერ შეაცვლევინებენ, მაგრამ ამათ შეიძლება აზროვნება შეუცვალონ. როდესაც გარემო შეუქმნიან